ვთხოვ ყველას, რომ დამეხმაროს და გადამირჩინოს. ეს არის ჩემთვის ყველაფერი. ეს თუ ვერ ვიცოცხლებს, ჩათვალეთ, რომ ჩვენი ოჯახი ვერ იცოცხლებს ვერც ერთს. ედი. გიო. გოგი. მოყვა ავარიაში. მიიღო ტვინის ინფარქტი და აქ ყოფნა, წამლები, ექიმები, ანალიზები ძალიან დიდ თანხაზე ადის თვეში და მაგის დახმარება გვჭირდება დაახლოებით 10,000 ლარი, ამიტომ ძალიან დიდი თანხა არის. ჩვენ აფხაზეთიდან ვართ, მშობლები იქ იყვნენ, ეხლა ყველა აქეთ ვართ ჩამოსულები და ნუ ჯერ მშობლები ეხლა არ მუშაობენ. ეწყება აქ კუნჩხვები, ენასაც იჭამს, ტუჩები სულ დაჭმული აქვს. რა ვიცი, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია დღე და ღამე ასე ვასწორებთ. ხან ჩემი მეუღლე რიგ-რიგობით, ხან მე და სახლში რომ წავიყვანო მჭირდება ეს საწოლი, ხელოვნური სუნთქვის აპარატი. ექთნები აუცილებლად სად დღე-ღამისო უნდა ყავდეს ამას, ჩვენ ვერ მოუვლით სახლში. მასაჟისტიც მჭირდება, უკვე დავაგვიანეთ, ამ ხელს ვერ შლის. გთხოვთ, კეთილ ხალხო, თქვენზე არის დამოკიდებული ჩემი ძმის სიცოცხლის გადარჩენა და გთხოვთ დაგვეხმარეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.